დრამა. I wanna be loved by you alone. Do do be do. მე ამ სამყაროში ჩემს ხანმოკლე ცეკვას ვასრულებ და იმის მიხედვით თუ რამდენად შევძლებ აქ გაელვებას, იმდენად გავიბრწყინებ იქ ზემოთ. Და მე მინდა შევიტანო ჩემი წვლილი სხივი საერთო ნათებაში. ეს სპექტაკლი შაინის მთავარი სათქმელი. ალან პარკერის ფილმის მიხედვით დადგმული ორმოქმედებიანი სპექტაკლი შაინ უნიკალური პროექტია, რომელმაც თეატრალური სტუდია ეცეტერას ახალგაზრდა მსახიობებს შესაძლებლობა მისცა დიდ სცენაზე თავიანთ პედაგოგებთან, პროფესიონალ მსახიობებთან ერთად ეთამაშათ. კაცრავათ ჩვენი უფლებები ვიცით, ასე რომ თქვენ არ გაქვთ უფლება ჩვენ მოსმენაზე უარი გვითხრათ. სპექტაკლის პრემიერას 12 და 13 ივნის თავისუფალი თეატრის წითელი დარბაზის სცენა მომასპინძლა. მე ჩვენ ძალიან პატარა ვიყავი, როცა პირველად დაიდგა სპექტაკლი ვითამაშე. დღეს უკვე მათთან როგორც მსახიობი ისე ვარ და ძალიან საამაყოა და მართლა სხვანაირი ემოციებია ჩემთვის აქ ყოფნა და სტუდიის თითოეული წარმატება წლიდან წლამდე და მიხარია, რომ რაღაცნაირად ჩემი სახელიც ფიგურირებს დღემდე ამ ოჯახში და ეს მართლა ყველაზე საამაყოა ჩემთვის. და ისე როგორ გამოჩნდები ჩემს ობიექტებში, ძალიან ბუნებრივად იქცევა, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. შეგიძლია მხარი რომ გამოაჩინო. მე ჩემი დეკოლტეთი წარმატებას ვერ მივახცევ. ჩვენს ვცდილობდით, რომ მაქსიმალური შრომა ჩაგვედო და დაგვედო შედეგი, რომელიც იქნებოდა შესაბამისი ამ სპექტაკლისთვის, იმიტომ რომ ავიღეთ თავზე ახლა პასუხისგებლობა. ეს თვითონ სპექტაკლი არის თეატრალურ უნივერსიტეტზე, ვითარებაც იქ ხდება და წარმოჩენილია პრობლემები, რომელიც ახალგაზრდებს შეიძლება თავს დაატყდეთ, თქვათ. ან როგორი არის სიტუაცია თეატრალურ უნივერსიტეტში, ეს დაძაბულობა, სიხარული, ბედნიერება, ყველაფერი ერთად. მოლოდინი და მწარე რეალობა. ეს ის მთავარი ხაზია, რომელიც სპექტაკლს დასაწყისიდან ფინალურ სცენებამდე მიყვება. სიუჟეტი თეატრალური უნივერსიტეტის სტუდენტების გარშემო ვითარდება, რომლებსაც სწავლის პერიოდში ძალიან ბევრი დაბრკოლების გადალახვა უწევთ. სახელები ხო ისეთი წირვანე ხალხია? და ჩემში ეს ყველაფერი არ არის. ყველა დაკავშირი ისეთი არტისტულია, ექსცენტრიული. საოცნებო უნივერსიტეტი, რომელსაც სტუდენტებისთვის ბედნიერება და დიდება უნდა მოეტანა, მათ იმედს უცხოებს. ახალგაზრდებისთვის ეს წლები ძალიან ბევრი ტკივილისა და იმედგაცრუების მომტანი იყო, რამაც მათი შინაგანი სამყარო მთლიანად შეცვალა. სპექტაკლში ასახული რეალობა გვიყვება, რომ მსახიობების მრავალფეროვანი და საინტერესო ცხოვრების უკან ხშირად სულ სხვა სამყარო იმალება. არ ყოფს არც ერთი ძვალი. მოძრაობ უძუოდ. ხშირად მაყურებელი ამ ტკივილს ვერ ამჩნევს, რადგან მსახიობის მოვალეობაც ეს არის, კადრს მიღმა დატოვოს ყველა პრობლემა და სასცენო ნიღაბი მოიგოს. ძალიან მომწონს მე თვითონ ეს ალან პარკერის ფილმის მიხედვით არის და არის ზუსტად იმაზე, რითაც მე ყოველთვის ვცდილობ, რომ რასაც ჩვენ ვირჩევთ, იყოს მაქსიმალურად ახლოს მათთან. და ზუსტად ამაზეა თემატიკა, როგორ მათი ასაკის ახალგაზრდები აბარებენ თეატრალურში, მე როგორ ვითარდებიან, რა ხდება, როგორი წარმატება, იმედგაცრუება, ყველაფერი რეალურად რაც მოაქვს პროფესიას და მე როგორ შედგებიან ამ ყველაფრის გავლით პიროვნებებად და გაიმარჯვებენ და აი რაღაცნაირად ეს არის აი ჩემთვის აი ეგეთი სპექტაკლი, რომ მე უნდა ჩავთვალო, რომ ეს ჯგუფი ამას აწერს. ეცეტერასთვის ეს სპექტაკლი ძალიან მშობლიური და ღირებულია. შაინ არაერთხელ დაიდგა თავისუფალი თეატრის სცენაზე. მიუხედავად მრავალწლიანი გამოცდილებისა, სპექტაკლზე ამჯერადაც დიდი პასუხისმგებლობით მუშაობდნენ. მე მგონი მესამე ვთამაშობ, უკვე უბრალოდ და განსხვავება ის არის, რომ თან ვასწავლე ამ ბავშვებს და თან მათთან ერთად ვთამაშობ. რამოდენიმე მსახიობი რა, თან ვასწავლე, თან ვთამაშობ და ძალიან საინტერესო პროცესია ზოგადად. როცა არაპროფესიონალები სანამ დავშვებ თეატრალურში ჩააბარები, მანამდე სულ სხვანაირები არიან ბავშვები, გულწრფელები, ღიები, გახსნილები და ორგანულები და ჩვენ მსახიობებს უკვე პროფესიონალებს გვიწევს რაღაც გარკვეული ბალანსის დაჭერა, რომ სხვადასხვა რაღაცაა, როცა სცენაზე არაპროფესიონალი და უკვე პროფესიონალი დგას და
სხვა შორის არ არის ძალიან ადვილი, იმიტომ რომ იმათ მაინც რაღაცნაირი ორგანიკა და გულშფელობა აქვს და ჩვენ ვცდილობთ უკვე პროფესიონალი მსახიობები რომ მათი ორგანიკა დავიჭიროთ. თავისუფალი თეატრის სცენაზე პრემიერა შედგა. ორდღიანმა ჩვენებამ წარმატებით ჩაიარა. როგორც სპექტაკლის მთავარი სათქმელი ამბობს, თითოეულმა მათგანმა საერთო ნათებაში საკუთარი, მნიშვნელოვანი სხივი შეიტანა.